გამარჯობა. დღეს პარასკევია და საღამოს 9 საათზე ტრადიციულად ტელეკომპანია პალიტრა ნიუსის ეთერში გადაცემა ჩემი კითხვა იწყება. ჩემი კითხვა ინოვაციური პროექტია, რომელიც საშუალებას გაძლევთ თქვენ ტელემაყურებლებს პირისპირ დაუსვათ შეკითხვები ქვეყნის ლიდერებს. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი დავით უსუფაშვილი გახლავთ, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და მის პირისპირ დღეს რამდენიმე ჩვენი მოქალაქე იქნება, რომლებიც კითხვას დაუსვამენ პარლამენტის თავმჯდომარეს. მივესალმები ჩვენი გადაცემის სტუმარს, მოგესალმებით ბატონო დავით და ჩვენი გადაცემის მაყურებლებს. მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა. Didi madlova, baton David, gadacemashi monotsileobistvis, es albat ert-erti pirveli shesadzlebloba ikneba tkventvis, rotsa pirispir gezlevat telemaqurebeltan gasaubrebis sashualeba, mzad khart tu ara dges mati kitkhobis mosasmenat. Mzad var, rom tkva, ese igi chota tsarsuls gaguaxsenebs va. Ratkvalna mzad var. Maqurebeltan, amobcheveltan, mokhavakeebtan saubrisvis qoveltvis mzad var. Tkveni inovatsiuri proektis meshoebit, kide upro mzad var, imto ro es mogtsem sashualeba saintereso diskussia tsarmartot. Ase rom გელით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გელიან ტელემაყურებლებით და მაყურებლებით, ასე რომ მივცეთ მათ საშუალება გაგესაუბრონ. ჩვენი პირველი მაყურებელი იქნება მირზა გამეზარდაშვილი, რომელიც ბოლო წლებია თურქეთში ცხოვრობს, ის საქართველოს მოქალაქეა. ახლა ის პირველ შეკითხვას დაგისვამთ. მოგესალმებით მირზა. მოგესალმებით. გამარჯობათ მირზა, მოგესალმებით. გამარჯობათ ბატონ დავით. ჩემი კითხვა იქნება შემდეგი, ანუ თვითმფრინავი ვარ თურქეთში, ანუ რამდენიმე დღის წინ მომხდარი ფაქტებისა, თქვენს კარგად იცით ალბათ, სამხედრო გადატრიალების მცდელობას გულისხმობ. Და მაინტერესებს, ანუ თურქეთში მიმდინარე მოვლენები რამდენად აისახება ვთქვათ საქართველოს ეკონომიკურ სურათზე. Da, კიდევ მაქვს ესეთი კითხვა, მექნება აქ თქვენს კარგად იცით, რომ ძალიან ბევრია თურქეთში ემიგრანტები, სადღაც 1000-ობით არის, რომლებიც წამოსული არიან, თქვათ ესე ვთქვათ, ბედის საძებნელად. Მე აქ ვიმყოფები ამჟამად სტუდენტის სტატუსით, თუმცა ახლა ორი დღის წინ ან და გუშინაც მე ვესაუბრე ქართველებს, რომლებსაც უკვე გადაწყვეტილი ჰქონდათ, წამოსულიყვნენ საქართველოში, რადგანაც მათ ძალიან, ანუ ესე ვთქვათ, შეეშინდათ კიდეც აქ მიმდინარე მოვლენების. Da, არის თუ ანუ ითვალისწინებს თუ არა საქართველოს ხელისუფლება თურქეთში მიმდინარე მოვლენებს, რადგანაც თურქი ეს ქართველები, რომლებიც აქ არიან დასაქმებულები, დაბრუნდებიან საქართველოში, გაიზრდება უმუშევართა რიცხვი ძალიან მკვეთრად. Ანუ რას ფიქრობთ თქვენ და არის თუ არა საქართველოს მთავრობა ამ პროცესებისთვის მზად, ანუ ამ გამოწვევებით? Დიდი მადლობა მირზა შეკითხვებისთვის. Რა თქმა უნდა, თურქეთში მიმდინარე მოვლენები არის ყურადღების ცენტრში ყველა პოლიტიკოსის, მათ შორის ჩემი, როგორც პარლამენტის თავმჯდომარის, ჩემი, როგორც რესპუბლიკური პარტიის ლიდერის, იმიტომ რომ ეს არის ძალიან სერიოზული მოვლენა, რომელიც იქონიებს გავლენას რეგიონულ გეოპოლიტიკაზე, რომლის ორგანული ნაწილი ჩვენ თავად გახლავართ. Მოგეხსენებათ, თურქეთში პროცესების დაწყებიდან დაახლოებით საათნახევარში მიღებული იქნა გადაწყვეტილება და შეიკრიბა საქართველოს უშრეების საბჭო, საქართველოს პრეზიდენტის ხელმძღვანელობით, რომელზეც ჰქონდა ძალიან დეტალური მსჯელობა შექმნილი ვითარების თაობაზე. Იმ წუთებში, იმ საათებში, როდესაც ჯერ კიდევ ბევრი რამ ბუნდოვანი იყო, ჩვენ არ ჰქონდა საკმარისი ინფორმაცია ღია წყაროებიდან, ჰქონდა პირდაპირი კავშირი ჩვენს დიპლომატიურ წარმომადგენლებთან, არამხოლოდ თურქეთში, ჰქონდა სხვა გზებით და საშუალებებით ასევე ინფორმაცია. პირველი, რაც გაკეთდა და უნდა გაკეთებულიყო, ეს იყო საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოებაზე ზრუნვა. ამიტომ მიღებული იქნა სწორი გადაწყვეტილება იმ მძიმე საათებში საზღვრებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თურქეთის ტერიტორიაზე შემოსვლა იმ დროს არ იყო უსაფრთხო. საკონსულო, საელჩო, მათთან მეც პირადად ჰქონდა საუბარი მთელი ღამის განმავლობაში, კონტაქტზე იყვნენ, რომლებმაც ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ საქართველოს მოქალაქეებისთვის ინფორმაცია მიეწოდებინათ, ვისაც იმ მომენტისთვის ჭირდებოდა თანადგომა გვერდში ყოფილიყვნენ. თუმცა, რა თქმა უნდა, ფიზიკურად იმ მომენტში ყველასთან გვერდში ყოფნა ვერ და არ მოხერხდებოდა. ვიცი, რომ ავტობუსები იყო, რომელშიც ბავშვები გზავრობდნენ, რამოდენიმე საათი იყვნენ გზაზე გაჩერებული, ცხადია, მათთან ფიზიკურად მისვლა საელჩოს და საკონსულოსაც გაუჭირდებოდა, მაგრამ სახელმწიფოს მხრიდან იმ მომენტში მიღებული იქნა ყველა საჭირო ზომები. შემდგომ უკვე მოვლენათა განვითარების კვალობაზე მოიხსნა შეზღუდვები გადაადგილების თანდაკავშირებით, ბევრი სხვა ნაბიჯის გადაიდგა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ესტუმრა თურქეთს
ეს სწორედ იმის გამო ხატრო ბათალიას ვიზიტი ადრე იყო დაგეგმილი, მაგრამ სწორედ ის ფაქტი, რომ საქართველოდან ჩასული პრემიერ-მინისტრი არის პირველი უცხოელი სტუმარი, რომელიც აი ამ მოვლენების შემდეგ თურქეთს ესტუმრა, ეს არის მეტი ვიდრე სიმბოლური. იმიტომ რომ თურქეთი, როგორც ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, ეკონომიკური, სამხედრო, გეოპოლიტიკური პარტნიორი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. ამიტომ ძალიან ვართ დაინტერესებული თურქეთში სტაბილურობით, თურქეთში დემოკრატიული ინსტიტუტების გამტკიცებით, არ ვართ არანაირად დაინტერესებული აიმე დამატებითი პრობლემების გაჩენით, რომელზეც მიანიშნებენ ბოლოხანებში სხვადასხვა ანალიტიკოსები. ჩვენ გვინდა გვჯეროდეს, რომ თურქეთის ხელისუფლება იქნება კანონის უზენაესობის და იმ სტანდარტების ერთგული, რომელიც თანამედროვე დემოკრატიულ სამყაროშია დამკვიდრებული, რაც ნიშნავს იმას, რომ დამნაშავე ყველა, ვინც კანონი დაარღვია, კონსტიტუცია დაარღვია, უნდა დაისაჯოს. მაგრამ ამ პროცესში, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს კოლექტიური სასჯელები, არ უნდა იყოს რაღაცა ერთი ხელისმოსმით პოლიტიკური ოპონენტების დასჯა, და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მომავალზე. გარდა ამისა, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, თუ როგორ განვითარდება მოვლენები თურქეთსა და ევროპას შორის ურთიერთობებში, თურქეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობაში. ეს არის ძალიან სერიოზული თემები. ჩვენ ვართ ამ ინტეგრაციული პროცესების მომხრე. ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობთ და ხელს შეუწყობთ იმას, რომ ეს ურთიერთობები დარეგულირდეს, დასტაბილურდეს, და ჩვენ ჩვენი როლი ამაში უნდა ვითამაშოთ. ახლა, რაც შეეხება სხვა შესაძლო მოვლენებს, ჩვენ რესპუბლიკური პარტია ყოველთვის ვიყავით მომხრე იმისა, რომ ყველა საკითხი დიალოგის გზით გადაწყდეს, ამიტომ შეერაღებული ამბები ეს არავის ინტერესებში არ შედის. და გვინდა გვჯეროდეს, რომ თურქეთი დარჩება საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორად, მიუხედავად იმისა, რაღაც მომენტებში დათბება თუ გაცივდება მისი ურთიერთობა რუსეთთან, ჩვენი ამოცანაა უშუალოდ თურქეთთან შევინარჩუნოთ რაც შეიძლება მეგობრული და ასე ვთქვათ სტრატეგიული ურთიერთობები. ახლა, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? არამარტო დიდი პოლიტიკური გადმოსახედიდან ეს მნიშვნელოვანი, არამედ კონკრეტულად იმ ამბების გამო, რასაც თქვენ მიაქციეთ ყურადღება შეკითხვის მეორე ნაწილში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საქართველოს მოქალაქე იმყოფება თურქეთში სხვადასხვა სტატუსით, ზოგი სამსახურის სამუშაოს გამოა იქ, ზოგი განათლების მისაღებად. ძალიან ბევრი მოძრაობს, იმიტომ რომ ბიზნეს ურთიერთობები აქვს თურქ პარტნიორებთან და თურქეთი რჩება ჩვენს უმნიშვნელოვანეს ეკონომიკურ პარტნიორად. ამიტომ ჩვენთვის, ჩვენი მოქალაქეების მიერ თურქეთში უსაფრთხოდ ყოფნა, ბიზნესის წარმატებულად კეთება და თუ სამუშაოს საძებნელად თურქეთში აღმოჩნდნენ ჩვენი მოქალაქეები, ისინი რჩებიან ჩვენს ზრუნვის საგნად. ამიტომ ერთი მხრივ ჩვენ ხელი უნდა შეუწყოთ მოქალაქეების თავისუფალ გადაადგილებას, მაგრამ ეს არ უნდა მომდინარეობდეს ხოლმე ჩვენს ქვეყანაში სიდუღჭირით, გასაჭირით. ჩვენი ამოცანაა მეტი სამუშაო ადგილის შექმნა. ამ არჩევნებზეც ჩვენი ამოცანა იქნება ის, რომ საქართველოში გაგრძელდეს იმ ტიპის რეფორმები, რომელიც მეტ სამუშაო ადგილს უზრუნველყოფს, თუმცა რეალობა გვაქვს ის, რაც გვაქვს ამ ეტაპზე და ასობით ათასი ჩვენი მოქალაქე არის უცხოეთში. ამიტომ მიგრაციული პროცესები, ეს არის ის პროცესები, რომელიც ყველა ქვეყანას უდგას წინ. ვიცით მიგრაციული პროცესების გამო ევროპა და ევროკავშირი რა კრიზისებში აღმოჩნდა. თქვენ ახსენეთ წეღანის საარჩევნო პროგრამა, გავიხსენებ 4 წლის წინანდელ პროგრამასაც, ანუ მსგავსი იყო, იმიტომ რომ მე ძალიან აქტუალურად მონაწილეობდი, ანუ როდესაც 2012 წლის არჩევნებში, ანალოგიური იყო, თუმცა გაცილებით, ანუ ყოველ დღე თუ არა და ყოველთვის მაინც იზრდება საქართველოდან ემიგრანტთა რიცხვი. რატომ ხდება ესე, ანუ ვერ შევძელით დანაპირებების შესრულება, თუ ძალიან ბევრია საქართველოში დაუსაქმებელი, ანუ უმუშევართა რაოდენობა და მაგრამ ემიგრანტთა რიცხვი იზრდება. მე ასეთი მონაცემები არ მაქვს, რომ იზრდება. მე ვიცი, რომ ბევრი, ვისაც საქართველოში ბევრი, ვისაც თუმცა არ ცდილდება, იმიტომ რომ თურქეთში დაბეჯითებით შემიძლია ვთქვა, რომ ქართველთა ანუ რიცხვი უფრო და უფრო მატულობს, ვიდრე კლებულობს. გასაგებია, ერთ ქვეყანაში რა ხდება ამითი მთელ სურას ჩვენ ცხადია ერთი ქვეყნიდან ვერ დავინახავთ. მე ვამბობ იმას, რომ ჩვენ ვერ მივახციეთ იმას, რომ მასობრივად ის ადამიანები, ვისაც საქართველოში დაბრუნება სურს,
დაბრუნდეს, ეს არ მომხდარა, იმიტომ რომ ეკონომიკური წინსვლა ამ პერიოდში არ იყო ისეთი, მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნა ბოლო წლებში, სამუშაო ადგილების შექმნის თვალსაზრისით შეიქმნა მეტი, მაგრამ 30.000 და 40.000 სამუშაო ადგილის შექმნა ვერ შველის 300 და 400.000 ადამიანის დასაქმების პრობლემას, რომელიც უცხოეთშია წასული და იქაა დასაქმებული. იმიტომ რომ ჩვენ ყავს დაუსაქმებელი მოსახლეობა საქართველოშიც, იმიტომ რომ მხოლოდ სამწუხაროდ ემიგრანტების რაოდენობაზე არ დაიყვანება უმუშევრების რიცხვი. ხო, ეს კიდევ უფრო დიდია და მეტია. ეს რა მოიტანა და საიდან მოდის, ეს ძველი ისტორიაა. ამიტომ არის საჭირო მეტი ინვესტიცია, მეტი სამუშაო ადგილი ქვეყნის შიგნით. მაგრამ მე მინდა ყურადღება მივაქციო მეორე ასპექტსაც ამ ყველაფრის, რომ ჩვენ გვჭირდება თავისუფალი მიმოსვლა ბევრ ქვეყანასთან და ეს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან და სხვა ქვეყნებთან, სადაც ჩვენ ამას ვახორციელებთ, იმიტომ გვინდა, რომ ზოგადად მოქალაქეებს, ჩვენს ახალგაზრდებს თუ სხვა ასაკის წარმომადგენლებს შეეძლოთ უცხოეთში დაურკოლებრივ წასვლა. იმიტომ რომ ზოგი ასეთ პოლიტიკას გვირჩევს, რომ ჩავკეტოთ საზღვრები, არ გაუშვათ ქართველების სხვაგან. ეს არასწორია. ჩვენ საქართველოს შიგნით უნდა შევქმნათ სამოტივაციო ფაქტორები იმისთვის, რომ ადამიანებმა აქ საქართველოში გააგრძელონ თავიანთი საქმიანობა. Da, რამოდენიმე თვის წინ ჩვენ ქონდა ძალიან საყურადღებო თემაზე კონფერენცია აქ პარლამენტში, პარლამენტის ინიციატივით და ორგანიზებით, სადაც მოვიწვიეთ სხვადასხვა ქვეყნებში ყოფი ქართველები, ემიგრანტები, რომლებთან ერთადაც ძალიან ბევრ საინტერესო საკითხს ჩაუგზავნავდით, მათ შორის ორმაგი მოქალაქეობასთან დაკავშირებით, რომელიც სერიოზული პრობლემაა ჩვენი მოქალაქეების. Da, ამასობაში სახელმწიფო უნდა განაგრძო ზრუნვა ადამიანებზე, როდესაც ისინი უცხოეთში არიან. Ამიტომ ეს არის სერიოზული პრობლემა, დიდი პრობლემა, დიდი მასშტაბის პრობლემა საქართველოსთვის, რომელიც თავისი მოსახლეობის რაოდენობით ერთი მხრივ და უცხოეთში გასული მოქალაქეების მხრივ, მეორე მხრივ არის სერიოზული დისბალანსი. Da, am așchiat de bag mușeaua. Didi Madlo, baton David Madlo, Mirza Gamez Dardashvili, Romelit, sunt așa gasă într-un turcheti din Gurtoi Bodaghia, iar și de Davos, fac itua, s-a cartolat parlamentist, am și domares, ceni mumdemnost umarichi, profesor, ceni mumdemnost umarichi, Gurtoi Bagurjani, din Escahot, ca baton Nanuli, Romelit, Sahla, Ghia, iar și Davos, am și itua, parlamentist, am și domares. Mogi salve, bit. Mogi salve, bit, baton David, Madlo, baton Alicranius. Îmi s-a tăiat somnul să sărșoară, dar am să izeti și aici tva. Vom face aici tva zâle nacteule, zâle antkeneule, dreptele obițe cartelorii. Da, am și aici tva ispasul celul de bătut, mi s-a cartelor 70%. Eșaris tema romeni zâle antkeneule, da, eșaris azartului thamashebi, casinoe bista online thamashebi tema problema romelit, titlul ojac seheba, titlul ojac angrebs. Azianeps, Azaraleps, da, și ce face suicide, pentru că tarde va este ce nu trebuie. Mie mai interesează Batonul David. Rugur Hedal, tam problema, rugur Parlament este tauci domare, tu Hedal, tu la Cieps, care o odhice, iar cu Taru Bașihar, Sandevit, Medalia Beorge Dalcere, Ranscha de Bebit, Hovnit, Terilovit, Sahit, ce mu uitane Parlament și rata nimeni o pasuhi, tu Arises, Maunebeli, tema, da, Maunebeli, problema, da, Martla Arises, rata mare, și să vă amisi, reagire, da, concretul în Afigebi, Taru Bismhritan, მაგრამ პასუხი ვერ საიდან ვერ მივიღე. Მე ხა მომეცა საშუალება და დიდი მადლობა ამისთვის პალიტრანიუს და პირადად დაგისვათ შეკითხვა როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს. ქაბატონ ნანული, რაიმე კონკრეტული შემთხვევების მაგალითზე სვამთ თქვენ ამ შეკითხვას, ანუ კონკრეტული შემთხვევებია, მაგალითად თქვენი სირბილივ რის გამოც შემახსენეთ და უნდა ამეღნიშნა რომ თითქმის გარშემო, აი ამით 70-80% ამ პრობლემით არის დაზარალებული და არის ძალადობის სხვერბლის ერთ-ერთი აქტიური მიზეზი, ერთ-ერთი მიზეზი. Nu arian ojahebi, same goblobi, sanatesabi, romelic am problemit, arian dazarale bulebi. Mat dacă argeți ojahebi, dacă argeți udravi poneba, da șordine meugle, tot cum arget, mai ales pactul da ingra ojahebi, da zalim pe ojahebi, da vici și întrebi romelic suicidit dam tavda. Ai smem goni sa cam aris macione belia, mi s-a pistrom, tavruvam concretul în abigebi gadat ca tamistuis. Es etadeti miarvare, scamunaglis, mierteti rigiti ojahebi, armumat genelivar, romel ojahebi, strialeps, este problema. Melodebian, ce-mi sucan, titkmi s-a mutat la 10%, ojaj, epizod, romel, pasuk selodebian, rata a interese, tu ce izleba, ikne, gavit, anote subiecte, kalaki dan garet, da, ikete se s-o online simse, romel, mat, titkmi s-a moicva, te
მრავალი ოჯახები, ეს არის მინი კაზინო სახში. კარგი, თავდანანული მივცეთ ბატონ დავით საშუალება გაგცეთ კითხვაზე პასუხი. აპირებს თუ არა მთავრობა რაიმე კონკრეტული ნაბიჯები გადადგას ამ მიმართულებით მთავრობა და საკანონმდებლო ორგანო რა თქმა უნდა. Თემა ძალიან სერიოზულია და სერიოზულად უნდა მიუდგეთ. Am șutat și Tauroba, Rasapireps, Sakanon de Blorgan, Rasapireps, mai mult ce tau pro politicul cel și getru timp de urmă. Țin arceu nebia, am parlament, factura terti, s-a mușat odred arcea, am tot parlamentul s-a helt, mai rapid și de bita, mai rapid getru. Magram, piratat getru tase trames. E tragedie, biromel zec, cu en mie nici nept. Aris, zalian seriozul problema, romel sac, acrzal webit. Ver mă ulit. Imitom rom, ჩვენ unda შევეგუოთ ერთ რამეს. Ზრდასრული ადამიანი, სრულწლოვანი ადამიანი, unda განაგებდეს საკუთარ ბეც. Და ჩვენ კაზინოს აკრძალვით ამას ვერ მივახცევთ. Ტოტალიზატორის აკრძალვით, დაანგრევით, გაუქმებით ამას ვერ მივახცევთ. Imitom rom, უნების ყოფო ადამიანები. Რომლებსაც პასუხისმგებლობის განცდარა აქვს საკუთარ შვილებზე, საკუთარ მეუღლეზე, საკუთარ მშობლებზე, რომლებსაც შეუძლიათ თავისი დედის პენსია და მამის აიღონ, წაიღონ და კაზინოში ითამაშონ და წააგონ, ამ ტიპის პიროვნებებს და ამ ტიპის ადამიანებს ცოტა სხვანაირად უნდა მოუვაროთ, იმიტომ რომ კაზინოს თუ აგძალავთ, ის ამფულს წაიღებს და სეკარში წააგებს იქვე მეზობელთან ასეთივე ადამიანს თუ. ბატონო დავით, დიდი ბოდიში დრო გეჭრებით, ეს არის მთელი საქართველოს შეკითხვა და მათი სახელით გამოდივარ მე. ეს არის გამოსავალი, რომ კაზინოებს დაკეტავთ და ხვალ-ხვალე პროცენტით და უშოთ სეკას ითამაშებს. Ეს გამოსავალი არ არის. Amaze ამ გამოსავალი არ არის, რა თქმა უნდა. გამოსავალი არ არის, რა თქმა უნდა. Абито თუ შეიძლება პასუხი დამაცადეთ და იქნებ მერე, იმიტომ რომ ძალიან სერიოზულ პრობლემას შეეხეთ. Და ამ სერიოზულ პრობლემას მინდა რომ შევეხმიანო. Რომ კაზინოების აკრძალვით არ ეშველება ამ საქმეს თქო. ჩვენ განსხვავებულად უნდა მიუდგეთ არასრულწლოვანების დაცვას ონლაინ თამაშებში მონაწილეობის ნაწილში. Ეს არის ცალკე პრობლემა, რომელსაც უნდა მოუაროთ, მაგრამ თუ მეუბნებით რომ მაგალითად ჩემი მეზობელი 37 წლის თამაზი ან ჩემი ოჯახის წევრი 45 წლის გიორგი კაზინოში მიდის და აგებს, ესე იგი, სიმწნით ნაშოვ ფულს ან კრედიტით აღებული თანხა მიაქვს და აქ ფლანგავს, მე გეუბნებით კაზინოს აკრძალვა ამას ვერ უშველის. იმიტომ რომ არსებობს ფორმალური კაზინოები და არაფორმალური კაზინოები. ეხლა მეორე ამბავია, უნდა იყოს თუ არა მისი რეკლამა და ასე ვთქვათ შეტყუება კაზინოებში იმ დონის რა დონისაც არის. არ უნდა იყოს. Amito kazinoebis reklamis shezgudva parlamentis mier datsesebulia, meti sheileba datsestes. Me piradat khars dauchert imas, ro diakh khalakebidan iqos gatanili. Anu iqos meti barieri imistvis, ro shemtkhovit tsutkhasiadze mqop adamianma an nabakhusevma utseb ar sheiaro sam kazinoshi. Anu chven ar unda ubizgot zrdasrul mokhalakeebs amisken, მაგრამ მეორე მხრივ, რომ აგძალოთ და დავხუროთ კაზინოები, ამით პრობლემა მოგვარდება, ეს სწორი არ არის. ეხლა რაც შეეხება არასრულწლოვნებს, არასრულწლოვნების დაცვა ასეთ ვითარებიდან, ეს არის ცალკე თემა და ცალკე შემთხვევა, რომელსაც ჭირდება უკეთესი რეგულირება. ამ შემთხვევაში ონლაინ თამაშები არ არის ერთადერთი თემა, რომლისგანაც ჩვენ არასრულწლოვანები უნდა დავიცვათ ინტერნეტ სივრცესთან, როცა გვაქვს საქმე. Აქ არის პორნოგრაფია, აქ არის ძალადობის პროპაგანდა, აქ არის ონლაინ თამაშების თემა. Amas ჭირდება სერიოზული ყურადღება და ის რეგულაციები, რომელიც დასამყარებელია. Მაგრამ თუ აქაც კიდევ მინდა შემოვიტანო ეს თემა, თუ ოჯახში პასუხისმგებლობით ჩვენ თვითონ ამას არ მოვეკიდებით, ეხლა ინტერნეტი ვერ არის იმის შემძლე, რომ განსაზღვროს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვინ მიუჯდა კომპიუტერს. Мама თუ შვილი, 37 წლის დედა თუ 12 წლის მოზარდი. Amas ჭირდება ჩვენი მხრიდანაც გარკვეული ყურადღების მიქცევა, იმიტომ რომ იქ საკრედიტო ბარათების თემა ონლაინ ვერავინ ვერაფერს ვერ წაგართმევს თუ რაღაცა ანგარიში არ მიუთითე. Ამ ანგარიში ხელმიწვდომობა არასრულწლოვანების უნდა იყოს შეზღუდული. უნდა მივაქციოთ მეტი ყურადღება ჩვენს მოზარდებს. სხვანაირად ჩვენ მარტივი გამოსავალი მოდი აგძალოთ ინტერნეტი. თუ აგძალავთ არც ონლაინ თამაშები იქნება და არც ის საგანმანათლებლო საშუალებები რაც ჩვენამდე მოდის. აგძალვები
Shedex, ar moitans samsperoshi, mets shedex moitans tsori regulatsiebi, kazinoebis ganlagebastan dakavshirebit, matchshi motamashe adamianebis shesheba gamoshvebastan dakavshirebit, reklamastan dakavshirebit da arasrulzloanebtan meti quradgeba mshoblebis mkhridan. Svanaerad jadosnuri metodebi am problemis moqobis arasrulzloanebtan. Ki batono, gismen. Erti shekitva mak sheidzleba. Adamian, რომელიც არის სოციალურად დაუცველი, ადამიანს, რომელსაც არ აქვს არანაირი შემოსავალი წყარო, და ის მაინც მიდის და თამაშობს. ეხლა რაზე მეტყველებს ეს? ეს არის ფსიქოლოგიური რაღაცა პრობლემები აქვს სხვა ადამიანს, რომელიც იწვევს ლუდომარიას მოგეხსენებად. ესე იგი, არის მაპროვოცირებელი ეს სისტემა. Ma zogadat, rom aseti tipis adamiene de zemokmede basahte, si sveru zlec stunebas. Amitom, ne ce musa zreba sketu, este apela im ce musa zreba, romisat kagua cine, ce și zreba githate musa zreba, da ce ni idee era și comare obs. Roșeic nas baza, aseti tipis, botamașe, bistuis, rom lepsa ca, sa ce musa vlo, angarișe bizalien magali, anu helpasi auzalien magali, ima scondes. Și e suli supleba, da, tamași supleba. Romanii țari, da, uzat socialul, da, uzceli, romanii țari, umușevari, romanii țari, argaci, aseti, ce suli sașoleba, ho, vrea omul da, arunda, o să-i mazeșe zgudebi, o fale cu zeci, ce mas lucra, polis puli, agardar ce sojar și, da, sfer puli gahtes, ai am tamași bis. Ei, ai am regulație, zeba cu sau. Și e leba, mocled getuitit, ai șe sa zlu, ai zgueciu ne barog, am o sau alia. Rom cazinoși, ar și ușuat socialul, da, uzceli. Roman bolo capicebi a țața a gos. Anu cazino stăm da dat ghes vinme, vinț da itzkleb să amis șemoț mebas. Rom masa a cu arangari se puli, da se șem da se da. Amiti cuen titkos am adamieneps gavari de țaptridan. Da igivi adamiani, ahlauke orgel gulmokluri, da me ironii tarmo, brili riaul od geumnebi, socialul da uțuel, ojah da ciureba și haos, vidi sadgat su ikne bori capici movigo, da ik da, da gaci da uneba, ara meșina carșe mogișe, ak milionere bi sadgiliam holod. Adi sadme. Sadmi dise sadamiani. Soret orgelu pro kidem damatebit psihologiul trauma mi kenebuli. Cava restoran și nu dalios. Ehla rakne. Restoran și zdava enot, se sini rakne. Dara džebi romelic. Didar și ușeb, zgarib sar și ușeb, zgarib sar și ușeb, restoran și meti puli arda harjos. Anu, sadam de migui, cu anse sambavi. Dalian tot, ai am meorem hridana ce uhedot. Pro problemis, mogoare bis, stelobisas, sinam dule și e sadamiene, bi, kide upro, ar gauri, hotak, kide u dubedoreba și ar ceva gdot. Am tip, am azi gvam bobrom, aseti akrzalvebit, es problema ver gvardeba. Ta și eleba, kide geunebit, uares probleme vam de mividet. Socialuri poni, esari, da sakmeba, da escuela peri, esari, auzilebeli ambavi, casagebi, milioneri, ședis, casino și caago, atiatasi, mistuis esarari, didi problema. Magram, is visat, gaučta, survili, aseveik, casulis, drugor, drugor, gaumidžno, tahla, angari se puli, aktu, aragda, carmoidine, sadam de una čavides, virața, sahemcipo, imis šemoc meba, širov, vis, vins šeileba, bolo, bolo, restoranšitski šeides tu gaumovides. Veric nebe zgamo savali, memgon. Es aris tsori gada tsvetileba. Chven mshoblebi vtrus, es ikneba, chveni mshilebistvis, chveni meuglebistvis gamo savali. Khabatonanul, didi madloba shekitvis. Es gamo savas, es shedrix ar moguitas. Madlob shekitvis. Gadavidit shemdeg maqurebelze, romelis aseve emzadeba imistvis, rom kitva dausos ghia etershi sakartvelos parlamentis tamjdomares, es gakhlavt rusudan Gulia, Demnilis Okhumidan, romelis pedagogia. Mogesalmebit, khabaton rusudan da gismet. Sofiosi mintinare, globalul martoplemetma. Tismis miciunala is probleme virat, cuen kakvașie, magram, abhazeti da samacha, cuen tu iskola ze uproti dit kevilia. Razpi props, cuen im tavroba, abhazeti sa da samacha plus probleme vis mokvare baze rogo esaheba, is ksevi ritat sheidzleba, amdenit mis sadgevari. Ცოტა მაინც გავნეოდეს საქართველოს მოსახლეობას. Ბატონო, მადლობთ ქალბატონო, ისევ და ისევ მე ვთხოვ პროდიუსერებს, რომ კოლეგებს ჩვენს მოქალაქეებს შევახსენოთ, რომ ამ შემთხვევაში მთავრობასთან არ საუბრობენ, ანუ სამთავრობო ცხელხაზზე არ ვართ, ამიტომ მთავრობა რას ფიქრობს? Ნამდვილად ვერ გეტყვით, მე დავით უსხაშვილი ვარ. პარლამენტის თავმჯდომარეა აუცილებლად რა თქმა უნდა. არა, არა, თქვენ არაფერს, თქვენ არაფერს. მე მინდა გითხრათ, რომ
საკანონმდებლო ორგანო კი არა, დათო უსუფაშვილი, რესპუბლიკური პარტია რას ფიქრობს ამ თემაზე, სიამოვნებით მოგახსენებთ, იმიტომ რომ თქვენი გულისტკივილი რომ თითქოს აი მიმდინარე მოვლენებმა უკანა პლანზე გადაწია ეს თემა. ნამდვილად ასე არ არის, ქალბატონო, ეს ამბავი, იმიტომ რომ ყველაფერი რაცაც ვაკეთებთ, მე პირადად თუ პარლამენტის სხვა წევრები თუ რა ვიცი, ჩემი თანაგუნდელები, როდესაც საუბრობთ უსაფრთხოებაზე, როდესაც საუბრობთ იმ პრობლემის მოგვარებაზე, რასაც ჰქვია ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. აგერ დაახლოებით ერთი კვირის, ორი კვირის წინ თბილისში ჩავატარეთ უზარმაზარი ღონისძიება. 57 ქვეყნიდან იყვნენ წამყვანი პოლიტიკური პირები. ამ ღონისძიებაზე ეუთოს საპარლამენტო ასამბლეაზე ჩემი პირადი ინიციატივით და ჩემი კოლეგების მხარდაჭერით საქართველოს პარლამენტიდან აი ამ ფორუმმა კიდევ ერთხელ მიიღო ძალიან სერიოზული რეზოლუცია, რომელთაც იმ ერთ ქვეყანას, იმ 57-დან ერთს, რუსეთს, ძალიან კაფიოდ ისევ მოსთხოვა შეიარაღებული ძალების გაყვანა, აღიარებაზე უარის თქმა, საერთაშორისო მონიტორების დაშვება, იმ ჰუმანიტარული პრობლემებზე ყურადღების მიქცევა, რაც არის ერთგანაც მეორეგანაც, გალის რეგიონში არსებულ პრობლემებზე, დევნილებთან დაკავშირებულ საკითხებზე. ანუ ის, რაც პოლიტიკური ნაბიჯებია, ეს ორი კვირის წინაც გითხარით, მიჩქმალული და უკან გადაწეული თემა კი არა, ძალიან სერიოზულად წინ წამოწეული თემა იყო. მაგრამ ჩვენი პრობლემა, ჩემი პრობლემა, ჩვენი საერთო პრობლემა, ჩვენი ქვეყნის პრობლემა იმაშია, რომ ამ საკითხის მოგვარება მოკლევადიან პერსპექტივაში ვერ და არ ხერხდება. ამიტომ გავიდა საკმაოდ დიდი დრო, 23 წელი აფხაზეთის დაკარგვიდან, თუ ოკუპაციიდან, თუ უბედურებიდან, კი ბატონო, დიახ, ბევრი გავიდა, მაგრამ ვინმე აკლებს მცდელობას და რომ და მცდელობა მეტი იყოს, ეს ხვალვე მოგვარდებოდა, მე მგონი არც ასეა საქმე. იმიტომ რომ ამ თემაზე ბევრთან მაქვს მეც ურთიერთობა და ჯერჯერობით რაიმე ისეთი ფორმულა, რომელიც იქნებოდა უფრო ეფექტური, ვიდრე ის, რაც კეთდება, მე ვერ მოვისმინე. სიამოვნებით მოვისმენდი, რომ აბა რა შეიძლება გაკეთდეს უკეთესად და უფრო ეფექტურად, რომ აფხაზეთი დაუბრუნდეს საქართველოს დე იურე, დე ფაქტო და ყველანაირად. ანუ ბოლომდე ჩვენ დავინახოთ ჩვენი ქვეყნის გამთლიანება. 2008 წლის აგვისტოს ტრაგედიამ მოგეხსენებათ, უკან დაგვწია, წინ არ გაგვწია. ანუ იმ მცდელობამ, რომ იქნებ რაღაცა სხვა გზით შეიძლებოდეს რაღაც მომენტში ამ საკითხის მოგვარება შეიარაღებული ძალების გამოყენებით და ასე შემდეგ, ხო ფაქტია, უკან დაგვწია და 10000-ობით ახალი დევნილი გააჩინა ჩვენსავე ქვეყანაში. ამიტომ გრძელდება ის ხაზი, რაც დღეს გრძელდება. ჩვენი სერიოზული წარმატებაა, დამიჯერეთ თქვენთან ერთად ყველა მოქალაქის, რომ სოფლიოში არავინ არ აღიარებს აფხაზეთს და სამხრეთოსეთს რუსეთის და კიდევ ორი მასზე უარესი ავტორიტარული რეჟიმის გარდა, ერთი წყნარი ოკეანის კუნძულებზე და მეორე კარიბის ზღვაში. ეს მიიღწევა იმითი, რომ მუდმივად მუშაობთ, მუდმივად არც ერთი დელეგაცია პასაპარლამენტო არ ჩასულა არსად არც ერთ ქვეყანაში ეს საკითხი რომ არ დაესვა. ყოველწლიურად გაერო იღებს რეზოლუციას დევნილების დაბრუნების თაობაზე. ამ რეზოლუციამ შარშარო 67 ხმის და ხარდაჭერა მიიღო წელს 77-ის. ეს შეიძლება ამ წუთში არავის არაფერს არ უადვილებს ცხოვრებას და არ გვაახლოებს თითქოს, მაგრამ ეს არის ის პოლიტიკა, რომელიც უნდა გავაგრძელოთ და უნდა ვიყოთ მზად იმ ხელსაყრელი მომენტისთვის, არა სამხედრო ოპერაციისთვის, არამედ პოლიტიკური ოპერაციისთვის, როცა საკითხის მოგვარება უფრო სერიოზულად გახდება შესაძლებელი. სამწუხაროდ, ამაზე უფრო მეც და ამაზე უფრო კონკრეტულს მე ვერაფერს ვკითხავ. გადავიდეთ მორიგ მაყურებელზე. დათო ლაღიძე თეთრი ხმაურის მოძრაობიდან შემოგვიერთდება ახლა. მოგესალმებით დათო. გამარჯობათ, დიდი მადლობა წვეთვის. გამარჯობათ ბატონო დავით. მოგესალმებით. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, რომ თქვენ სანამ მოხვიდოთ ხელისუფლებაში კოალიციასთან ერთად, მაშინ ქართულო ხელას ქონდა მსგავსი დაპირება, რომ მოხდებოდა ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია ქვეყანაში და ქვეყანა რეალურად ახალ პარადიგმაზე გადავიდოდა, ხო? ჩვენ ნახეთ სისხლსამართლის კოდექსის, სისხლსამართლის პოლიტიკის ლიბერალიზაცია, რომელიც ნაციონალური მოძრაობის დროს დაიწყო გვიან, მაგრამ რეალურად არანაირი შედეგი, არანაირი არ განხორციელებულა გარდა რამოდენიმე ფასადური ცვლილებისა. თუმცა ჩვენ თქვენი პარლამენტის თავმჯდომარეობის პირობებში ნახეთ, რომ
არანაირი ქმედითი ნაბიჯი არ გადადგმულა იგივე საკანონმდებლო ცნებაში ცნობებში ადმინისტრაციულ კოდექსში ან სისხლის სამართლის კოდექსში, რომელიც რეალურად იქნებოდა ნაბიჯი ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაციისთვის. მე მაინტერესებს კითხვა, ჩემი კითხვა მდგომარეობის იმაში, რომ თქვენ კონკრეტულად თუ გაქვთ ხედვა, საით უნდა წავიდეს ნარკოპოლიტიკა, რომელზეც სხვადასხვა ჯგუფები, ნუ თქვა თემი, სხვადასხვა საზოგადოებრივი ჯგუფები დღეს ამბობენ, რომ ეს რეალურად რაც არის, ყველა თანხდებით იმას, რომ ეს შესაძლებელია. თქვენი ხედვა მაინტერესებს კონკრეტულად რა კუთხით უნდა შეიცვალოს და იქნება ჯანდაცვის რეფორმები, იქნება სისხლის სამართლის ცვლილებები, საით უნდა წავიდეთ? თქვენი ერთ-ერთი ინტერვიუ ნახე, სადაც თქვენ საუბრობთ, რომ საქართველო არ არის გზა დეკრიმინალიზაციისთვის. თქვენ კონკრეტულად რა მოდელს უჭერთ ხარ? სათქვია ესმე, თუ შეიძლება შემახსენოთ. მე მაქვს ნათქვამი, რომ დეკრიმინალიზაციისთვის არ არის მზად, რისი? ნარკოტიკების დეკრიმინალიზაციისთვის საქართველოს მზად არ არის. ამას უნდა სხვა მექანიზმებთან ერთად უნდა მოხდეს ამის განხილვა. მხოლოდ დეკრიმინალიზაცია და ის, რომ რეპრესია მოხდება. აი, იქნება ნახოთ, იმიტომ რომ მხოლოდ დეკრიმინალიზაცია მაქვს ნათქვამი, თუ დეკრიმინალიზაციისთვის არ არის მზათო. რაღაც დეკრიმინალიზაციისთვის არ მგონია მეტყვას. უკაცრავად, იქნება, ეხლა გიპასუხებთ, მაგრამ ჩემთვის მაინტერესებს და იქნებ მიმითითოთ საწერია ეს, რომ ჩემთვის მაინტერესებს ეს სად ითქვა ასე, იმიტომ რომ მე გეტყვით ჩემ მოსაზრებას. აი, ეს იყო გამოცემა, სადაც იყო ამაზე. კაი ბატონო, კარგი, მაგას მე თვითონ გადავამოწმე მაშინ. კი ბატონო, გასაგებია. გეტყვით, ნარკოპოლიტიკაზე როცა საუბრობთ, ეხლა თქვენ და ყველას, ვისაც ამ სფეროში საკმარისი ინფორმაციაც აქვს და რეალობასაც იცნობს, ძალიან კარგად მოიხსენებათ, რომ ნარკოპოლიტიკით არ აღიწერება ერთ კონკრეტულ შემთხვევასთან ამა თუ იმ პირის თუ ქვეყნის დამოკიდებულება. იმიტომ რომ ნარკოტიკები თავისთავად არის ასეთი, თავისი შედეგით, ეფექტით, გავლენით, ასე შემდეგ. ნარკომანიასთან დაკავშირებულ საკითხებს როცა ვსაუბრობთ, იქ არის მომხმარებელი, გამსაღებელი, დამამზადებელი, შემოტანი, გამტანი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მერე რო გადავდივართ რეპრესიულ ორგანიზებებზე, იქ არის ერთჯერადი, ორჯერადი, მეშვიდე ჩადენილი, მეცხრე ჩადენილი. ამიტომ ნარკოპოლიტიკაზე როცა ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, საკმაოდ სიღრმეებში ვართ ჩასასვლელი. პირველი, მე პერსონალურად და რესპუბლიკური პარტიის უმრავლესობა, ჩვენი წევრების, ლიდერების და ასე შემდეგ, თვლით, რომ ნარკოპოლიტიკა ამ ქვეყანაში უბრალოდ არ არსებობს. და ეს ძალიან დიდი ხანია არ არსებობს. და ჩვენ ვაწყდებით ერთი უკიდურესობიდან მეორეს, საზოგადოებაშიც იგივე განწყობებია და სახელმწიფო სისტემაშიც. იმიტომ რომ ვერა და ვერ ჩამოყალიბდა ხედვა იმის თაობაზე, თუ როგორ უნდა მოევლოს ამ საქმეს. და თავისთავად ისიც, რა არის პრობლემა და რა არ არის პრობლემა. მე რომ მკითხოთ, ჰეროინის შემოტანა, გასაღება, ასე ვთქვათ, მოხმარება და ასე შემდეგ და წამალ დამოკიდებულება იმ დონეზე, რომ ადამიანები მზად არიან მერე ძალიან ბევრ უბედურებაზე, საკუთარი თავისთვისაც, ოჯახისთვისაც, ეს არის პრობლემა, რომელსაც უნდა მოუაროთ სამართლებრივი ჩარევითაც და სამედიცინო ჩარევითაც და ბევრი სხვა ჩარევით. მეორე, მაგალითად, ეგრეთ წოდებული მსუბუქი ნარკოტიკების თუ მარიხუანის და ასე შემდეგ მოხმარება, ჩემი აზრით, პრობლემა თითქმის საერთოდ არ არის. ამიტომ ის, რაც პრობლემა არ არის, ის, რაც არის გარკვეულად ადამიანის რაღაცა არჩევანი და რომელიც არვნებს არც მის ჯანმრთელობას, არც მის ოჯახს, არც არავის, იმას ან სისხლის სამართლებრივად რატო უნდა ვებრძოლო, ან ადმინისტრაციულად და ან საერთოდ სამართლებრივად რატო უნდა ვებრძოლო. პრობლემების ჩამონათვალია პირველ რიგში ამაში სიცხადე შესატანი. ჩვენ და მე, დათო უსუფაშვილი, ვარ დეკრიმინალიზაციის მომხრე ნარკოტიკის მომხმარებელთან დაკავშირებით. სრულიად სასახათო ვამბობ, დეკრიმინალიზაციის მომხრე ვარ. არ ვარ მომხრე ესე დატოვების, რომ დეკრიმინალიზაცია მოხდა და მორჩა, ანუ დავიბანეთ ხელი და ეს უკვე კერძო პრობლემების რიგში გადავიტანოთ, რომ ეხლა ვისაც უნდა ისე იცხოვროს ხვალდაზე, ამის მომხრე არ ვარ. აი, მანდ მერე უკვე გაშემოდის ეგ თემები, რა ტიპის დამოკიდებულებაზე გვაქვს. ხო, მოვიგოთ, არსებობს კონკრეტული მოდელები ევროპაში, იგივე პორტუგალია, ჩეხეთი, სხვადასხვა მოდელები, სადაც კონკრეტული პოლიტიკა გაატარეს. ან მე ნარკოპოლიტიკაში, რა თქმა უნდა, კომპლექსურად გულისხმობ სხვადასხვა მიმართულებით გადადგმას და ნაბიჯებს, ხო?
ანუ უბრალოდ ჩვენ ამაზე საგნობრივი დისკუსიის საშუალებაც კი არ მოგვცემია, რომ აი მაგალითად რაღაც ჯგუფი იყოს არსებობს იუსტიციის სამინისტროში უცხოელთა საბჭო, რომელიც ფაქტობრივად უმოქმედოა და ანუ არ არსებობს ინიციატივა, რომელიც წამოვიდოდა სადმე ხელისუფლების რომელიმე მეგეტრიდ პარლამენტო და აბასრულებელი და რომელიც რეალურად დააყენებდა ამ საკითხს. ხო და პარლამენტის პარლამენტის კედლებში ამ 4 წლის განმავლობაში ამ ტიპის თემებზე სხვადასხვა კუთხიდან, ხალხის სამართლიდან, ხალხიდან, ხალხიდან ბევრჯერ იყო საუბარი, საუბარი ბევრჯერ იყო, მაგრამ გაჭირდა კონსენსუსის მიღწევა და რეალობა იყო ის, რომ დღევანდელი დღეს მოქმედი პარლამენტის უმრავლესობა არის წინააღმდეგი დეკრიმინალიზაციის. ეს არის რეალობა. ამიტომ პარლამენტში აქედან შემოტანილი კანონის, ვიქედან შემოტანილი ამ ჯგუფის ინიცირებული, იმ კონკრეტული პირის ინიცირებული კანონის წინ წაწევა შეუძლებელი აღმოჩნდა. რატოა წინააღმდეგი დეკრიმინალიზაციის პარლამენტის უმრავლესობის უმრავლესობა, თუ უმრავლესობა ზოგადად? იმიტომ რომ ჩემი აზრით მათზე გავლენას ახდენს ამ სფეროში და ამ საკითხში სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების ხედვა და ეს არის ესე იგი გადამწყვეტი გავლენის მომხდენი ხოლმე. ანუ სამართალდამცავი ძალიან საჭირო და ძალიან სერიოზული ხალხის ხედვებია ცალმხრივად გაზიარებული ხოლმე. და ამას ეწირება ძალიან ბევრი რამ. ერთ კონკრეტულ მაგალითს მოგიყვანთ. მაგალითად გასაღება და მოხმარება და მოკლედ ჯიბეში მოხმარებისთვის მიდევს თუ გასაღებისთვის მიდევს, აქ რომ ზოგადად პრობლემაა, რომ ძალიან ხშირად მართლა რთულია გამიჯნო, ეს მე თქვენთვის მოსაყიდად მომქონდა რამე თუ ჩემთვის მოსახმარად, ვინაიდან ამის გამიჯნა რთულიაო, მაშინ კეთდება ესე იგი არჩევანი მოქალაქის უფლებების საწინააღმდეგოდ. რადგან ვერ გავარჩევ, ამიტომ ჯობია რომ პრეზუმცია იყოს, რომ გასაღებისთვის გაქვს. ხვდებით, ანუ იქ მეორე მხრიდან არის დანახული მხოლოდ პრობლემა და არა ადამიანის უფლებების კუთხით. ეს თემა ასე იქნება, სანამ პარლამენტში ამ შემთხვევაში საკმარისი არ იქნებიან ის პოლიტიკური ძალები და რესპუბლიკური პარტია მათ შორისაა, ვინც ამ საკითხს მიუდგება სტერეოტიპების გარეშე, ვინც აღიარებს რეალობას, რომ დღემდე არსებული პოლიტიკა, რასაც პოლიტიკა ქვია თუ ქვია, ვერაფერს ვერ აგვარებს. ამან ვერც ნარკომანების რიცხვი შეამცირა ქვეყანაში, ვერც არ ვიცი და დანაშაულების რაოდენობა ნარკოტიკებთან დაკავშირებული, ანუ აბსოლუტურად უშედეგო და უეფექტოა იმ მიზნებისთვის, რა მიზნებისთვის ვითომ გვაქვს. აი ამას ჭირდება აღიარება და იმ რელსებზე გადასვლა, საითაც ევროპა მიდის. მადლობთ. სანდრო გვიანიძე ბლოგერი გვიერთდება, ახლა შეკითხვით. მოგესალმებით სანდრო. მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, რომ ასეთ საინტერესო ფორმატში მომიწვიეთ. ბატონო დავით, თქვენთან მექნება ასეთი კითხვა. 2012 არჩევნების წინ 2003 წლის არჩევნების არ იყოს, თქვენ გაერთიანდით იმ პოლიტიკურ ძალასთან, რომელმაც შემდეგ არჩევნები მოიგო. და თუ კი 2003 წლის არჩევნების შემდეგ ნაციონალურ მოძრაობას თქვენ მალევე გამოეყავით, ქართული ოცნების შემთხვევაში ამისთვის თქვენი საპარლამენტო ვადი 3/4 დახჭირდათ. ანუ პრინციპში ეს გვაძლევს შესაძლოა დავასკვნოთ, რომ ოცნებასთან გაერთიანების თქვენი ერთ-ერთი მოტივი მხოლოდ სააკაშვილის მთავრობიდან ჩამოშორება არ ყოფილა. თქვენმა პარტიამ კოალიციაში დაყო 3 წელი. ამ ხნის განმავლობაში კოალიციის ცალკეური წევრებისგან ძალიან ხშირად ისმოდა კრიტიკული განცხადებები რესპუბლიკელების მისამართით. თუმცა ანუ ბოლოსკენ ვითარება იმდენად გამწვავდა თქვენი საპასუხო განცხადებების გამოც, რომ ამ ყველაფერმა უკვე აგრესიული პოლემიკის ხასიათიც კი მიიღო გარკვეულწილად. მაშასე მაინტერესებს ასეთი რაღაც. შეგიძლიათ კაფიოთ ჩამოგვიყალიბოთ მიზეზი, თუ გნებავთ თეზისურად, თუ რატომ გადაწყვიტეს რესპუბლიკელებმა კოალიციიდან გამოსვლა 3 წლის თავზე? იქნებ ეს უკავშირდება იმას, რომ კოალიცია მუღალატა იმ ღირებულებებს, რომლებმაც გაგაერთიანეს 2012 წლის არჩევნებამდე, თუ მიზეზი სხვა რამეში უნდა ვეძებოთ? მადლობა. მადლობთ სანდრო. კითხვა საკმაოდ ისეთი იყო 2003-დან 12-მდე გადაძახილებით, ამიტომ მეც შევეძლებით თეზისურად, მაგრამ მაინც გადაძახილებით მოგახსენოთ. 2003 წელს ჩვენი ერთად ყოფნა სააკაშვილის ნაციონალურ მოძრაობასთან იყო დაახლოებით ორწლიანი ისტორიის, იმიტომ რომ ჩვენ მაშინ გავერთიანდით
Ševarnadzis უნარო უმოქმედო სახელმწიფო სისტემის შეცვლის ამოცანით, ეს ხო ძალიან სერიოზული ამოცანა, იმიტომ რომ ქვეყანა მიეკანებოდა აი არჩემდგარი სახელმწიფოების ჭაობში, გვახსოვს ეგ ამბები და აღარაფერს მომიკეთ ასლან აბაშიძის რეჟიმზე აჭარაში ეს რას უქადა კიდე ქვეყანას. Მაგრამ ჩვენ მოვედით ასევე ძალიან კონკრეტული პოზიტიური პროგრამით და ჩვენ გვინდოდა მოდერნიზაცია, მაგრამ ჩვენ გვინდოდა დემოკრატიული მოდერნიზაცია. Da, Vardebis Revoluției, da, Ramudenime Kvirași, democratiuli modernizației snațulat, mi-e vedet autoritarul modernizației, Zalian Capio, se tocat Gamuline Bebi, sa Constituția Cule Bebi, sa Cadro Teme Bebi, Adamen Suplebi Suheș, Targo Bebi, Ragața Didia de Amoțane, da, da, șem de. Am tot sa Acașultan Cuenma, Saheli Suplebo, Alianțma, Gadzlo, da, Ahlebi, tot Hitve. Ახლა 2012 წელს კოალიციასთან ერთად ხელისუფლებაში მოსვლამ, თქვენ ბძანებთ 3 წელი გაძლო, მე ვიტყოდი რომ 4, იმიტომ რომ 4 წელს უკლია 3 თვე სულ, აგერ ოქტომბერში გახდება 4 წელი. დიახ, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ჩვენ კოალიციურ სისტემაში რესპუბლიკურ პარტიას აღმოგვაჩნდა მეტი საშუალება საქმის კეთების. Ნაციონალების პირობებში, სააკაშვილის პირობებში, მაშინ სააკაშვილმა 4 წლის თებერვალშივე დასვა პირობა, გააუქმეთ პარტიებიო და ვისაც ინდივიდუალურად ჩემთან გინდათ ყოფნა, წამოდით ჩემთან და ერთად ავაშენოთ ქვეყანაო. Ეს მან ეს პირობა დასვა ვარდების რევოლუციიდან, ან მისი პრეზიდენტად არჩევიდან დაახლოებით 1 თვეში. Ანუ მაშინვე გახდა შეუძლებელი პოლიტიკურ პროცესში ყოფნა, როგორც პოლიტიკური პარტიის. Კიდევ მეორე მან თქვა რომ ინდივიდუალურად შენ მინისტრად გამომადგები, შენ პარლამენტში გამომადგები და ასე შემდეგ. Bunebrevi ასეთ ვითარებაში იმ პრობლემების ფონზე, რაც ავტორიტარული მოდერნიზაციას ახლდა და მოგეხსენებათ რაზე ახლა აღარ დავწუნდები, თან ზოგადად პოლიტიკური საქმიანობის კეთებაც შეუძლებელი გახდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა ეს ხედვა. Კოალიციის შემთხვევაში 2012 წელს ხელისუფლებაში რა გუნდიც მოვიდა. Ამ შემთხვევაში ჩვენ გარდა იმისა, რომ კოალიციურ პარტნიორებთან დავინახეთ საქმის ზოგადად კეთების საშუალება, ჩვენ პირადად რესპუბლიკელებსაც აღმოგვაჩნდა ამისი საშუალება. საპარლამენტო ფრონტზე, სამთავრობო ფრონტზე, საკრებულოებში, გამგეობებში და ასე შემდეგ. Ამიტომ კოალიციურ ამ კოალიცია ქართული ოცნების ფარგლებში ჩვენ საქმის კეთების საშუალება დავინახეთ და ამიტომ გავჩერდით და დავრჩით. Და ზოგადად ეს არ არის ჩვენი ჰობი, რომ მოვიდეთ ხოლმე ხელისუფლებაში, ვიწვალოთ და მერე ორ თვეში დავტოვოთ ის ხელისუფლება. ماشي გაუგებარია რატო წვალობ ადამიანი თუ პოლიტიკოსი, რომ მიხვიდე ხელისუფლებაში. Და ზოგადად დატოვება სულაც არ არის რამე საამაყო საქმე, ეს სხვა ყველაფერთან ერთად პასუხისგებლობიდან გვერდზე გასვლასაც ნიშნავს, იმიტომ რომ თუ აგერ ახლა გეუბნებით, რომ მომეცით ხმა, მიეცით ხმა რესპუბლიკურ პარტიას, მე ამას გეუბნებით, რომ 4 წელი გემსახურებით და თუ მოგეწონებით, თუ ხარს დამიჭერთ, მე თქვენთან 4 წელი ვარ პასუხისგებელი, რომ ყოველ ცისმარე დღეს თუ მკითხავთ, გიპასუხოთ, რას ვაკეთებ, რატო ვაკეთებ და ასე შემდეგ. Წასვლა მარტივია, რომ აი ვიცით, შემეშალა. Დიახ, ამ საქართველოში, ამ ქვეყანაში, ამ პოლიტიკურ სპექტრში, ამ პრობლემებთან შეჭიდებული გეუბნებით, რომ ხარი დამიჭირეთქო და მე კეთილი უნდა ვინებო და უნდა შევძლო და გავძლო. Ზუსტად ამან გაგვაძლებინა კოალიციაში ის პრობლემები, რაც იყო. Იმიტომ რომ იყო სერიოზული შეუთავსებლობა გუნდებს შორის, ინდივიდებს შორის, იმიტომ რომ 2012 წლის მდგომარეობით შეიკრა ლაშქარი სააკაშვილისგან ქვეყნის გასათავისუფლებლად. Ამ ლაშქარში გაცილებით ადვილი იყო გაერთიანება. Მე კითხვა რომ დაისვა, აბა ეხლა როგორი რეფორმა უნდა გავატაროთ, რომ სადრა ნაბიჯი გადავდგათ, შიგნით თუ გარეთ, აქ გაჩნდა შეუთავსებლობი ხედვებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ამიტომ ჩვენ შევეცადეთ მაქსიმუმი გაგვეკეთებინა იმისი, რიცი რასაც ეს შესაძლებლობა და ფორმატი გვაძლევდა ჩვენ, იმიტომ ჩვენ არ ვიყავით უმრავლესობაში, თუმცა ბევრ საკითხში ქონდა რაღაცა სერიოზული სიტყვისთქმის უფლება და შესაძლებლობა. Რატო დავტოვეთ? Რატო დავტოვეთ? იმიტომ დავტოვეთ და მაშინ დავტოვეთ, როცა აი 2003 წლის თებერვალში სააკაშვილმა რაც გითხრა, რომ პარტია აღარ მინდა და ინდივიდუალად გვემსახურეთო. Ახლა 4 წლის თავზე ბრძანა ქართულმა ოცნებამ, რომ ასე ვხედავ მე ჩემს მომავალსო, რესპუბლიკური პარტია როგორც პარტია, მე პარტნიორად, პოლიტიკურ პარტნიორად ვერ წარმომიდგენია, ინდივიდუალურად ვიღაცები მომწონხართ. ეს იყო ერთი სერიოზული სიახლე მათი მხრიდან, ოცნების მხრიდან. მეორე და შესაძლოა პირველი, ახლა საუბარმა რომელი პირველი და მეორე მოიტანა, ამას არ აქვს მნიშვნელობა. Რესპუბლიკურ პარტიას ქონდა და გვაქვს
ძალიან კაფიო ხედვა როგორი სახელმწიფოს აშენება გვინდა ჩვენ. Da, sanam am isketeba, vinmestan ertat შეგვიძლია, vinmestan ertat vaketebt. Rodesats es vinmestan ertat sheuzlevelia, mashin tsalke vtsdilobt. Ki dagrovda temebi da problemebi 2016 წლის gazapkhulis mdgomareobit, ratkoma unda gagvichta es kitkhvebi ro ukatsravat, modi gaverkvet. Am gzas miqvebit tu im gzas miqvebit. Imtoro 4 წელია ena gadmogdebuli darbivart Evropashi, Amerikashi, Evropuli integratsiis dasachkareblad, viza liberalizatsiis protsesis dasachkareblad, antidiskriminatsiuli standardebis asatsevat chignit raga kanonebs vigebt, NATOshi integratsias vstilobt, ikvo samitebistvis zalyan konkretul, anu chven amiti vart dakavebuli da aket vigatsebi amobero e qualaferi visari uazroba, NATOs tavi unda davanebot, ik ragatsa rusets modi svanera davelaparakot. Da, ახლა გავერკვეთ, მოდი, აგერ მოდი სარჩევნები, აქეთ მივდივართ, იქეთ მივდივართ. Კარგია, რომ ეგ პრობლემა ნენელა გვარდება პარტია ქართულოცნებაშიც, მაგრამ ახლა ჩვენ ვერ დაველოდებოდით რაღაცა ბოლომდე, აი არჩევნებამდე ერთი თვით ადრე ჩვენი გეზის არჩევას. Კი ჩვენ მქონდა სხვა ტიპის განსხვავებებიც და მომავალში არც თანამშრომლობა გამორიცხული, არც კონკურენცია, მაგრამ ჩვენ თვლით, რომ უფრო თამამინაბიჯებია გადასადგმელი დემოკრატიული ინსტიტუტების გასაძლიერებლად. Ჩვენ თვლით, რომ უფრო თამამინაბიჯებია გადასადგმელი რეალური თვითმმართველობის დასამკვიდრებლად. Მხოლოდ პირდაპირ არჩეული გამგებლები არ კმარა. Იმ გამგებლებს თუ არ დაუტოვეთ შემოსავალი, რომ მოიხმარონ კიდეც, მაშინ აზრი არა აქვს ამ ყველაფერს. Ჩვენ თვლით, ამას უწერდით შიდა და ბევრს ვლაპარაკობდით, რომ სამართალდამცავი ორგანოების, უშრობის სამსახურების მონაწილეობა ისეთ თემებზე, რომელიც მათი საქმე არ არის, არ ვარგა ეს ცუდ საქმეებამდე მიგვიყვანს. Ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ პოლიტიკურ პროცესში აუცილებელია მეტი სათანამშრომლო ატმოსფეროს გაჩენა და ჩვენ ვართ და ჩვენ ვიცით და ხოლო და აქეთ ვარ და დანარჩენი თქვათ პოლიტიკური სპექტრი ნაკლებად საინტერესოა, არ ვარგა. Uamravi sva mimartulebebia, romelshic Respublikuri partia darcha Respublikur partiat, partia Kartuli Otsneba tavisi chamoqalebebis protseshia, erti mkhri socialdemokratiul saerchoriso sistemashi gaqevrianebas apirebs da aso vtkvat uakhlovdeba amas. Meore mkhri sakmaot serioznuli ganakhlebis protseshia da aghevkhedavt akhla. Nu ra gamova eg ar vitsi, matgan მე მინდა რომ კარგი გამოვიდეს, ქვეყანას ბევრი კარგი პოლიტიკური პარტია წარადგება, მაგრამ ჩვენ რესპუბლიკელები ეს 4 წელი ვაკეთებდით იმას, რასაც ვემსახურებოდით მანამდე 4 წელი და იმის წინ კიდე 17 წელი და მოგვეცა საშუალება ხელისუფლებაში ყოფნისას გვეკეთებინა ამ არჩევნების შედეგად. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ისევ შეგვეძლება ამის კეთება. Raformit, raformatit, opoziciaში, ხელისუფლებაში, კოალიციაში, ინდივიდუალურად. Დიდი მადლობა ბატონ დავით პასუხისთვის. გადავიდეთ მორიგ მაყურებელზე. Ჩვენ კიდევ რამდენიმე მაყურებელი გველოდება და ყველას უნდა მივცეთ საშუალება, რომ კითხვა დაგისვათ. ნინო ჭელიძე, მოქალაქე ჟურნალისტი შემოგვიერთდება. მოგესალმებით, ნინო. გამარჯობა. ბატონო დავით, მოგესალმებით. თქვენ ახლა ახსენეთ 2004 წელი. Და მე გამახსენდა, რომ ალბათ 2004 და 2014 წელს საერთო ისა აქვს, რომ მაშინაც საუბრობდნენ, რომ რესპუბლიკელები ხელისუფლებაში მოსვლას მხოლოდ ალიანსში გაწევრიანებით ახერხებენ და შემდეგ ოპოზიციაში გადაინაცვლებენ ხოლმე, იმიტომ რომ მათი პოლიტიკური ვაჭრობა რაღაც არუმატებლად სრულდება. Ასეთი ინფორმაციები 10 წლის წინ ახაც მედიაში ჟღერს ხოლმე. თქვენთან მაქვს ასეთი კითხვა, რომ რესპუბლიკურ პარტიას, რომელიც არის საკმაოდ მდიდარი პოლიტიკური ისტორიის მქონე პარტია, ხომ არ აქვს იმაზე მეტი ამბიცია, ვიდრე რეალურად პარტიის რეიტინგი? Და დიდი მადლობა. Modit ert tkventan ertat shevetsadot ert stereotipshi gaverkvet da nakhot es cheshmariteba tu stereotipia. Ai tkven zanet ro respublikur partiaze jer kide 2006 წელს იყო საუბარიო, რომ ამ ხალხსო, ესე იგი ჩვევათა აქვს, რომ ჯერ მოვლენ ხელისუფლებაში ვიღაცებთან ერთად და მერე მიდიან ოპოზიციაში. 2006 წლის მდგომარეობით პარტიის მაშინდელი 22 წლიანი ისტორიის განმავლობაში რესპუბლიკური პარტია ერთადერთხელ მოვიდა ხელისუფლებაში, ეს იყო 2003 წლის ვარდების რევოლუციის პერიოდი. Და ბატონო დავით, 2004 წელზე მქონდა თავდაპირველად საუბარი. რომელზე? 2004 წელზე. მაგას მივუნებით, ხო და? აი, მაშინდელი მდგომარეობით თქვენ ამბობთ, რომ მაშინაც ამბობდნენ, რომ მოდიან და მერე მიდიანო. ესეთი პარტიაო. და გეუბნებით, რომ აი მაშინ ერთ წუთს წავიდეთ 2004-ში თუ 5-ში თუ 6-ში. 2012 წლამდე რესპუბლიკური პარტია, რომელიც
25 წელია იყო პოლიტიკაში, 35 წელია, მონაწილეობა მიიღო 27 ეროვნულ არჩევნებში, ერთადერთხელ მოვიდა ხელისუფლებაში სააკაშვილთან ერთად და 64 თვეში დაშორდა მას, იმიტომ რომ იყო დამდგარი ავტორიტარიზმის და დიქტატურის გზაზე. Ეს არის სიმართლე. Ai am simartles, ragațnairat, ragața herhit, ese igi, vigațe, țarmoacenro, Respublicul Partia sa aset ceva acolo, mova holme da mere țavao, holme nici nu minim, orice mai nici nu am octari, cu aset ambao, ha ha. E ha ha, mă uite, oriata stormețels. Oriata stormetit lidan, cuenvart coaliția și, ta ahla, țamțu, ciromela, pare că e bit mevar, cartul lui Sneba, umbraule sobis ceuri, coaliții ceuri, ta cueni, ministrebi, agerarian, mușaoben, erti, America și erti, mașiada, mușaoben. 4 წელია კოალიციის ყველაზე უფრო სერიოზული პატრიოტები ვართ. Თუ კიდევ მეუბნებით, რომ ესე იგი მიდიან ხოლმე სადმეო, საწავედი. Თუ წავედი, მივდივარ, მივდივარ, უკაცრავად, უკაცრავად გავარჩიოთ ეს სტერეოტიპი, რომ ესე იგი მოდიან ხოლმე და მერე ღალატობენ და მიდიან. Სააკაშვილს, დიქტატორს და ავტორიტარს დიახ სამთვის მერე უთხარით, რომ არა, ჩვენ ვერ გამოყვებით მაგზაზე, ვერ გამოყვებით იმ უბედურებების გზაზე, რა გზაზეც მიდიოდა და აქ ახლა ივანიშვილს და ქართულოცნებას უთხარით, რომ ეს ჩემი სიტყვებია პასუხს ვაგებ ამაზე. ბოლო ვიქნებით, ვინც კოალიციას დატოვებს ხო? Და ბოლო ვართ აგერ. Წავი წამოვიდნენ პარტიები, თვითონ ქართული ოცნება უკვე ამბობს რომ შეო მე გავედი და ქართულმა ოცნება მარტში თქვა რომ მე ცალკე მივდივარ არჩევნებზე ამაში მონაწილეობის მისაღებად. ქართულმა ოცნებამ თქვა ეს. Და ესე იგი რესპუბლიკურ პარტიასთან რა კითხვა გვაქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში? Იმის გამო რომ კოალიცია ერთად აღარ მიდის არჩევნებზე, ჩვენ არჩევნებში მონაწილეობა არ მივიღოთ? Mă mgon unde am ivigot. Rad ce eheba madas. Mă utul eu pirikit. Zalian este ti zomieri, mada conda, da unda conda, meti mada. Ahla mitharit, este egi, romeli, hachapuris, schobelicit, romel sa arak, mada imisaro, hual ga idos, orgel meti hachapuris, da miros meti mogeba. Romeli jurnalisticit, romel sa arak, mada imisa, rom este egi upro, seriozul da, magala nazgaureba, tanam de obaze, ecos, im jurnalistul sa kmenovaș. Ansulat CNN ma ikne bikiraus, caucasis, corespondent. Politicosta, politicul partias, arkondes, mada, mașin raundam condes, mașin distrisunavi cu politicaș. Ehlak idega va gavagzelote sam bebi. Respublicuri partia miadga Ivanishvilis ro sheni ciirime tsamiqvani koalitsiashio tu Ivanishvilma pirvelive gantsxadebashi tkva rom Respublikur partiastan tavisval demokratebtan ertat minda siarulio romeli iqo pirveli Respublikelevi miadgan Ivanishvilis sadne tsamiqvaneo tu ase iqo 2010 celshi dabrundet Mikhail Saakashvili dadioda Respublikur partiashi ro tsamodit khari damiciret me ekhla opozitsiur partias va aqalibe mivdivar da ikneb chemtan ertat iqot tu Respublikelevi miadgnen vinmes ro tsamodit Opoziția გაერთიანებები რომ იქნებოდა ხოლმე, Levan Gachechelidze არჩევნები რომ იყო საპრეზიდენტო 2007-8 წლებში. Კითხეთ, მე ნუ დამიჯერებთ, იქ აურ პაშიდან მონაწილეებს კითხეთ. Ჩვენ მივადექით ვინმეს, რომ თქვენი ჭირიმეთ იქნებ წაგვიყვანოთ სადმეო, თუ ისინი აქეთ გვეუბნებოდნენ, რომ წამოდითო და მე პერსონალურად თხოვდნენ ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა, რომ მე მეყარა კენჭი საპრეზიდენტო არჩევნებში 2008 წელს. Da, parul lui Kenji Schlat Chatarda s-a dat pirul turșii, mi-a ხმა მივიღე, Levan mi-a expus cum mi-a mi-a meore turșii, Levan i-a gavida. Anu, ჩვენ ვინმე სადმე ავეკიდეთ, თუ არის ძალიან მარტივი ამბავი, რომ რესპუბლიკური პარტია არის ზომით, გავლენით, რეიტინგით, მცირე პარტიებს შორის, ჩვენ არ ვართ ის პარტია, რომელიც ზეჭაბუკს გაყვება ხოლმე და შეიქმნება ხოლმე. Da, ასე ვთქვათ, წაიღებს ესე იგი ხმების 37-ან 77%-ს იმისთვის, რომ 4 წელიწადში მერე ჩამოვიდეს 0-ამდე. Არ ვართ ეს პარტია, მაგრამ ჩვენ ვართ საჭირო მოთამაშე, ვიცით ჩვენი ფასი, ერთ-ერთი მოთამაშე ვართ პოლიტიკურ სპექტრში, ერთ-ერთი ფუნქცია გვაქვს, ჩვენი ნიშა გვაქვს, ჩვენი რაღაც საქმე ვიცით, ჩვენ პროფესიონალები ვართ და მრავალ პარტიულობა თუ გვინდა ზოგადად და თუ კომუნისტური ნოსტალგია არ გვაქვს, მრავალ პარტიულობაში Respublicului partii este țării, adgili, mitorog, visați, moțons, arvici, schua partia, micoiba im schua partia. Amito, am șem tu așa, ce v-am cu drept, stilopt, da v-am cu drept, politicuri, sistema, romelșit, partie, psa, ptavianti, gaulena, funcția, daniș nu leba, tot zaleam și dat, veri, agher, modi s-ar ce nebida, gadați cu ce holmeam as. Da, ce e heva, stereotipe, stereotipe, ze, me, ide, beau și s-au urmă, holme, tu isem, metruiano, turme, ჩვენ მოვდივართ და მივდივართ ხოლმე. ბატონო, დავთვაში სწორად რომ გარეში კონკრეტულად როგორ აპირებ
მარჩევნებზე საზოგადოებას და თქვენ ოპონენტებს დაუტკიცოთ, რომ ხართ ანგაჟდ გასაწევი პოლიტიკური ძალა. აი თქვენს კითხვას, ესე იგი, რომელიც YouTube-ზე და დარჩება, ხო? Თქვენს კითხვას და გავატე, როგორ თქვა, ტირაჟირებას გავუკეთებ და ეს საუკეთესო, ესე იგი, დასტურია იმისა, რომ თურმე ვარ ანგარიშ გასაწევი ძალა. Მეც და რესპუბლიკელებს. თქვენს მიერ მოყოლი ისტორიას, ან თქვენს კითხვაში მოყოლი ისტორია, ეს იქნება ჩემთვის საუკეთესო რეკლამა, რომ ვარ ანგარიშ გასაწევი ძალა თურმე. Არა, იმიტომ რომ ახლა პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ვზივარ. Იმიტომ რომ 40 წელია ქვეყანაში პოლიტიკური პროცესებია, პარტიები იქნებოდნენ და მიდიოდნენ და მოდიოდნენ, სახელმწიფო სავარძელა როგორც კი ჩამოსკუპდებოდა ვიღაცა, ესე იგი, იკარგებოდნენ მერე და ასე შემდეგ. Აი ნახავთ, ესე იგი, ჩვენ სკამზე დაჯდომაც შეგვიძლია, სკამიდან ჩამოსვლაც შეგვიძლია. პარლამენტში შესვლაც შეგვიძლია, პარლამენტიდან გამოსვლაც შეგვიძლია. წარმატებულ სახელმწიფო პროექტში ყოფნაც შეგვიძლია და აგერ რუსთაველზე საკნებშიც ყველაზე მეტი ჩვენ ვისხედით ხოლმე, ყველაზე ბოლომდე აქ რო ქონდა, საქვია, საპროტესტო აქციები. როცა ცემენ ხოლმე სიმართლის მოყვარულებს, იქ ვართ და ვცემენ. Ჩვენ არ ამგვიცემი, არც ვცემთ. Აი ეგ არის. Შემდეგია ბა დიდი მადლობა ბატონ დავით, ნიკუშა მარქსი უნდა შემოგვიერთდეს ახლა. მოგესალმებით ნიკა, ბატონ დავითი მზადარის რომ მოისმინოს თქვენი შეკითხვა. ბატონ დავით, თქვენი პარტია ყოველთვის გამოირჩევა იმით, რომ როგორც წესი უფრო საუბრობთ ხოლმე საგარეო თემებზე და ძირითადად აქცენტებს აკეთებს ხოლმე საუბრისას საგარეო აქცენტებზე და მე მაინტერესებს ან როგორ იქნება თქვენი პარტიის ეკონომიკური პოლიტიკა და რით იქნება ის განსხვავებული უკვე დღეს თქვენი კონკურენტი ქართული ოცნების ან დაუშვათ სხვა პარტიების ეკონომიკური პოლიტიკისგან. იცით, ლაპარაკი ზოგადი ყველა მისწავლა, მათ შორის ჩვენც და ამიტომ მარტივი ესე ვთქვათ ფრაზები, რომ ჩვენ ხელშეუწყობთ ინვესტიციებს, ჩვენ გვექნება ესე ვთქვათ ღია კარის პოლიტიკა და თავისუფალ ვაჭრობას დაუჭერთ ხას და ასე და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ზოგადი ფრაზები და ეკონომიკა ზოგად ფრაზებს ასე ვთქვათ ვერ გუობს, არ გუობს. ჩვენ 4 დღის წინ გამოაცხადეთ დაახლოებით საარჩევნო კამპანიის დასაწყისი. დაახლოებით 1 აგვისტოდან გვექნება ჩვენი საარჩევნო პროგრამის კომპონენტების პრეზენტაცია. ეკონომიკური პოლიტიკის ნაწილზე აუცილებლად და დეტალურად მოგახსენებთ ამ პრეზენტაციის დროს, იმიტომ რომ ჯობია ვისაუბროთ კონკრეტიკაზე. იმიტომ რომ მაგალითად საგადასახადო პოლიტიკასთან დაკავშირებით ჩვენ მართლაც გვაქვს საამაყო რამოდენიმე საკითხში და ეს დღეს უკვე ფაქტია და ეს არ არის მხოლოდ დღევანდელი ხელისუფლების დამსახურება, ეს წინა ხელისუფლების მიერ დაწყებული პოლიტიკა იყო, დაბალი გადასახადები და დაბალი საგადასახადო ტვირთი ზოგადად მეწარმეებზე. Მაგრამ ჩვენ ვერ შევძელით ესეთი სერიოზული გარღვევის გაკეთება. ოცნებისგან განსხვავებით ჩვენი აქცენტი მეტად იქნება საშუალო და წვრილ ბიზნესზე და იმ მესაკუთრეებზე, რომლებსაც შეუძლიათ 1 და 2 მოქალაქის დასაქმება. იმიტომ რომ დღევანდელი ოცნება და ზოგადად ოცნების პოლიტიკა უფრო დიდ პროექტებზე იყო და არის კონცენტრირებული ენერგეტიკული პროექტები და ინფრასტრუქტურული და ასე შემდეგ, რომელიც მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ პროექტებით ჩვენი მოსახლეობის სტრუქტურას თუ შევხედავთ, ჩვენი ეკონომიკური ნიშას თუ დავინახავთ, ამ პროექტებით ჩვენ ვერ შევძლებთ იმ ეკონომიკურ წინსვლას, რაც საზოგადოება სჭირდება. იმიტომ რომ ეკონომიკური წინსვლა მხოლოდ რაღაც ერთიან პროდუქტში, ასახულ ციფრებში არ უნდა გამოიხატებოდეს. ეკონომიკური წინსვლა თითოეული ოჯახისთვის უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ადვილად დასანახი და ამ თვალსაზრისით წვრილი და საშუალო ბიზნესის განვითარება იქნება ჩვენთვის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ეკონომიკის საკითხებში. რა გზებით და საშუალებით ამას პროგრამის პრეზენტაციისას მოვა. დიდი მადლობა ბატონ დავით და ბოლო მაყურებელი უნდა შემოგვიერთდეს ეთერში, ეს გახლავთ ალექსანდრე ზიბზიბაძე. მოგესალმებით ბატონო ალექსანდრე და გისმენთ ყურადღებით. გამარჯობოთ ბატონო დავით. 2012 წელს მაჟორიტარის არჩევნებში მაინტერესებს ასეთი რაღაც. თქვენ რუსთავი ორთან ინტერვიუში აღნიშნეთ, რომ იყო თქვენთან შეთავაზება ინდივიდუალური თანამშრომლობის ფორმატის ქართულ ოცნებასთან, ასევე იყო შეთავაზება მინისტრებთან, გიგლაგულაშვილი დათანხმდა და დანარჩენები არ დათანხმდით. ხო, ანუ მაინტერესებს კონკრეტულად თქვენ შემთხვევაში თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა თანამშრომლობის ფორმატი იყო, ანუ რა პოზიციას ხთავაზობდნენ. ძალიან ბევრი საუბარი მიდის იმაზე, რომ საკონსტიტუციო
სასამართლოს თავმჯდომარეობას გთავაზობდნენ, ხომარი კომისარი რაღაც შეთავაზდება და სასამართლოს სექტორში გადაბარების. Da, asta mă interesează, ai tăcut nici gata să aștepti, dar n-ar fi ce mi gata să aștepti, dar când ești de vreo 100% de bariere, ești gata să da. Cum ar fi când vă dau pro Republicul Partidului Sus, că te-ai strâmbi, ai ies tot chiar damien, când tine ai dat șeli, a gulat șeli, a creat șeli, dacă te vor dita, dacă cineva uite ministre, bata, n-ar să ambele vreze, cum ar mă uitam de tu promet Sargevels, că ganas, vidro tumdat, strom, ai gata la hot bariere, dacă au de tot chi deputati, parlament, și rați 100% și să vă საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეობის თემა ეს არის, ასე ვთქვათ, სრულიად უსაფუძვლო ჭორი, რომელიც გავრცელდა. Მე ადრეც ვთქვი, დღესაც კი მეორებთ, რომ შესაძლოა რაღაც ეტაპზე მე დაუბრუნდე ჩემს პროფესიულ საქმიანობას და მე პროფესიით გახლავართ იურისტი და სწორედ საკონსტიტუციო სამართლის იურისტი. Da, ამიტომ შესაძლოა სასამართლოშიც მოვსინჯო ჩემი ასპარეზი, მაგრამ ეს 10-15-20 წლის შემდეგ. Ანუ მანამდე ჩემ თავს სასამართლოში ვერც იქეთ, ვერც აქეთ ვერ ხედავ, არ ხედავ. ამიტომ ამ თემაზე არანაირი სერიოზული საუბარი არ ყოფილა და რა ვიცი. Რაც შეეხება კონკრეტულად ჩემთან შემოთავაზებას და ასე შემდეგ, მე არ მინდა რომ ამ თემაზე ბევრი ვისაუბრო, რაც სათქმელი იყო თქვი და შესაძლოა იქაც ბევრი რამ რა ვიცი. Საჯარო საუბრო არ არის ხოლმე ყველაფერი, რაც პოლიტიკურ პროცესში ხდება პარტნიორებს შორის, თუმცა ეს გამოვიდა გარეთ, ამიტომ მე იძულებული ვიყავი განმემართა, მაგრამ აქ საკითხის დასმა სწორედ ასე, რომ მე ინდივიდუალურად ან ჩემი კოლეგები ორი მინისტრი თუ სამი თუ ოთხი მეც სარგებელს მოუტანდით ქვეყანას, ვიდრე რესპუბლიკურ პარტიასთან ერთად პოლიტიკური ცხოვრების გაგრძელების. Ეს არგუმენტიც იყო, როდესაც საუბარი იყო სწორედ იმ მიმართულებაზე, რაზეც თქვენ ბრძანეთ, მაგრამ მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ ყველა სხვა მოტივი და ყველა სხვა არგუმენტი და ყველა სხვა ასპექტი გვერდზე რო გადავდოთ, რომ ეს ასე არ არის. Და პოლიტიკურ პროცესებში ყოფი ადამიანები ვართ ისევე გარკვეულ პროფესიის მიმდევარი, როგორც ნებისმიერი სხვა პროფესიონალი. Და ყველა პროფესიას აქვს თავისი დაწერილი და დაუწერილი კანონები. Როდის რა შეგიძლია და ასე შემდეგ. Მე არ ვარ კვალიფიციური სანტექნიკი, რომელიც შესაძლოა ერთ ფირმაში მუშაობდეს და ახლა იმ ფირმას აღარ ქონდეს მე მისი დასაქმების საშუალება და აი გადავა სხვა ფირმაში და გააგრძელებს სანტექნიკობას და ესე იგი კარგ საქმეებს გააკეთებს ცხოვრებაში. Ასე მარტივად არ არის საქმე. Პოლიტიკური პროცესებში, პოლიტიკური ფიგურისთვის, პოლიტიკური პროცესის მონაწილე ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის, რა პროცესშია, საიდან მოდის, სად მოვიდა, სად მიდის. Ძალიან ბევრი ვნახეთ ჩვენ პოლიტიკაში გასტროლიორი, რომელიც მოვიდა, გამოჩნდა და მერე ვეღარ პოულობთ ხოლმე, ესე იგი სად წავიდა, რატო წავიდა და ასე შემდეგ. Მე მაგ როგორც ჩემი გვარი და სახელი და ბიოგრაფია და მშობლები მყავს და წინაპრები მყავს, ასევე ჩემს საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში მე მაქვს ჩემი ბიოგრაფია და მე ამ ბიოგრაფიით დაკავშირებული ვარ ადამიანებთან, რომლებიც რატო უნდა დავტოვო და წავიდე სხვა ადამიანებთან, ვერავინ ვერ ამიხსნა, ვერც თქვენ, ვერც სხვამ. Და თუ ვინმე იმ ადამიანების გარეშე მეპატიჟება სადმე, მაშინ მე კითხვას ასევს ვამ, რამე კარგ საქმეში მეპატიჟება თუ არ თვლად კარგ საქმეში. Იმიტომ რესპუბლიკური პარტია, როგორც პარტია, თუ იყო შესაძლებელი და სასარგებლო პარტნიორი განვლილი 4 წლის განმავლობაში ვინმესთვის, ხვალდაზეგ რატო არის მიუღებელი რესპუბლიკური პარტიას და ნებისმიერი სხვა პარტიაც, როგორც პარტნიორი პარტია? Და თუ ასეთია დამოკიდებულება, მაშინ მეც ხომ აქვს უფლება დავსვა კითხვა, შევძლებ თუ ვერ შევძლებ საქმის კარგად კეთებას. Და ერთსაც გეტყვით, მე რა თქმა უნდა მთელი შეგნებული ცხოვრება, რა ვიცი, უკვე 26-27 წელია ვარ საჯარო საქმიანობაში და რა თქმა უნდა ადამიანები სვამთ ამ კითხვებს, როდის, სად, რა მეტი სარგებელი შეგვიძლია მოუტანოთ ქვეყანას, საქმეს და მე მაგ განცდა, რომ ამ პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ჩაჯდომამდე ბევრი კარგი საქმე მიკეთებია და ჩემი წილი ხვალაც გავაკეთებ ამ სავარძელში თუ სხვა სავარძელში. Ასე რომ ერთი კაცის თუ ორი კაცის თუ შვიდი კაცის კვალობაზე საკეთებელ საქმეს ჩვენ ყველა შემთხვევაში გავაკეთებთ, მაგრამ არასწორ ადგილზე, არასწორად ამჯდარი ადამიანები კარგ საქმეებს და სწორ საქმეებს ვერასოდეს ვერ გავაკეთებენ. ბატონ დავით, დიდი მადლობა და კიდევ ერთ რეპლიკის სახით ჩაგეკითხებით, მაინტერესებს, სად ხედავს დავით უსუფაშვილი თავის თავს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის პოსტის შემდეგ? Თუ შეგიძლიათ ამ კითხვაზე გვიპასუხოთ. ესე იგი, თუ კი სადმე რამე
საჯარო საკეთებელი საქმე არსებობს და სკამი არსებობს პარლამენტის თავმჯდომარის გარდა. ყველგან ხედავ, ყველგან მჯდარ ვარ, ყველგან მდგარ ვარ, არასამთავრობო სექტორშიც, საექსპერტო საკითხებშიც, საჯარო სამსახურშიც ყოფილვარ, უმუშევარიც ყოფილვარ, საგანმანათლებლო სისტემაში მუშაობია, მასწავლებელიც ყოფილვარ. Არავინაც არ ყოფილვარ, მაგრამ იკეთებია საქმე, რაც შესაძლებელი იყო, რომ გეკეთებინა ერთად ხვებთან და ის ასევე იქნება. Ასე რომ უსუფაშვილი პარლამენტში არ შექმნილა, საოცარია, რომ სანამ პარლამენტში შემოვიდოდი, მანამდე პარლამენტარს მეძახდნენ, იმიტომ რომ საზოგადოებაში ასეთი განცდა იყო ხოლმე, ტელევიზორში შეათხედავდნენ და ესე იგი, ამიტომ ესე იგი პარლამენტი მთავრობის კაცია. Ასე რომ ამ გაგებით მთავრობის კაცი ვიქნები ისე, იმიტომ რომ ვიქნები საჯარო სივრცეში. Მე ვარ ბედნიერი, რომ ვარ თავისუფალი, ვიყავი თავისუფალი 4 წელი ამ სავარძელში და ამ სავარძელიდან გადასვლის მომენტშიც ვიქნები, ესე იგი, ისეთივე თავისუფალი და ისეთივე ლაღი და მყარი და არ ვიცი, შემართული შემდეგი საქმეებისთვის, როგორც ამ სავარძელსკენ მოვდიოდი 4 წლის წინ. დიდი მადლობა ბატონ დავით, შევაჯამოთ რამდენიმე სიტყვით დღევანდელი გადაცემა, რამდენად რთული იყო თქვენთვის მაყურებლების შეკითხვებზე პასუხის გაცემა. Ძალიან რთულია იყო დღევანდელ საქართველოში პოლიტიკოსი და პოლიტიკური ლიდერი. იმიტომ რომ ჩვენს თანამოქალაქეებს აქვს გაცილებით მეტი გადაუწყვეტელი მოგვარებელი საკითხი, ვიდრე მოგვარებული და გადაწყვეტილი საკითხი. ეს ერთი. მეორე, ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან კარგია, რომ ბოლო წლებში დამკვიდრებული პოლიტიკური თავისუფლებები ეს გახდა საერთო სიკეთე და თავისუფლებებით არ სარგებლობენ მხოლოდ რაღაცა პრივილეგირებული ან ერთი პარტიის მიმდევრები და ასე შემდეგ. Და ჩვენმა მოქალაქეებმა გაცილებით მაღალი სტანდარტი დაუწესეს პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკოსებს, ვიდრე აქამდე იყო. ამიტომ ეს არჩევნები პოლიტიკოსებისთვის, ჩემთვისაც, ყველასთვის იქნება გაცილებით უფრო რთული, ვიდრე ყოფილა მანამდე. იმიტომ რომ დღეს მოქალაქეებს უნდათ ძალიან კონკრეტული პასუხები, აღარ გადის აქ ის თემები, რომ აი ეხლა მოსაშორებელია მორიგი დიქტატორი ქვეყნიდან და მორჩა, აი მე მივდივარ, გმირი ვარ, მაგარი ვარ, ვებრძვი უსამართლობას და ამიტომ მომეცი ხმა. Აქ საჭიროა პოზიტიური დღის წესრიგი, რას პირდებით და მეორე მესამე ამ შემთხვევაში. ჩვენი მოქალაქეები, საქართველოს მოსახლეობა, ზოგადად ქართველები გვართ გამორჩეული ბევრი რამით, მათ შორის იმითიც, რომ საკმაოდ სწრაფად უღებთ ალღოს ძალიან ბევრ რამეს და ამითიც არის ჩვენი წარმატებები განპირობებული, მათ შორის ევროინტეგრაციისკენ და ევროპულ ოჯახში დაბრუნებისკენ და კომუნიზმის დასრულებისკენ და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ყველაფერში ისიც არის, რომ ფუჭი დაპირებების და ყალბი დაპირებების საზოგადოებას არ ჯერა, მოქალაქეებს აღარ ჯერა. ეს ძალიან კარგია. ამიტომ ეს ტელეეთერი ჩემთვის იყო საკმაოდ სერიოზული, დამაფიქრებელი, კითხვები იყო სულაც სხვადასხვა სფეროდან. კარგი იყო, რომ მე ვხედავდი, მესმოდა მოქალაქეებს, რომლებსაც თავად ჯეროდათ რაღაც. ანუ აი კაზინოებზე ვერ შევთანხმდით რა ვქნათ. Მაგრამ მე მიხარია, რომ ჩემს თანამოქალაქეს ჰქონდა თავისი ჩამოყალიბებული აზრი და ეს კარგია. ამ აზრებს ჩვენ მეტად უნდა მოусმინოთ, თუ არ ვეთანხმებით, მეტი უნდა განუმარტოთ, რატოა სხვა აზრი სწორი. Ასე რომ დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა ყველას, ვინც კითხვა დაგვისვა, დიდი მადლობა ყველას, ვინც თავს გვადევნებდა. დიდი მადლობა თქვენს სტუმრობისთვის, მადლობა დავით უსუფაშვილს, საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და აწ უკვე რესპუბლიკური პარტიის საარჩევნო სიის პირველი ნომერი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. მორი გადაცემაში კი უმასპინძლებთ დავით სერგეენკოს, საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის მინისტრს, ასე რომ ჩვენ მთელი კვირის განმავლობაში მზად ვართ მივიღოთ ქვენი შეკითხვები. გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.